Ახალი გარემოებები ვაკის პარკის ტრაგედიის საქმეში რეზონანსული აღმოჩნდა იმ კომპანიის დირექტორის ჩვენება, რომელმაც ჩადრევნის სარეაბილიტაციო პროექტი მოამზადა. NMC-ის ხელმძღვანელი ადასტურებს, რომ მათ მიერ შემუშავებული პროექტი ელექტროტუმბების დამონტაჟებას ჩადრევნის გარეთ ითვალისწინებდა. Ახლა გამოძიება იკლებს, ვინ შეიტანა პროექტში ცვლილებები, რის შედეგადაც ტუმბოები ჩადრევნის შიგნით აღმოჩნდა. Თუმცა ბრალდების მხარის მოწმის დღევანდელ ჩვენებას არენდობა სარეაბილიტაციო სამუშაოების შემსრულებელი კომპანია Green Services-ის დამფუძნებელი, რომელიც გაყალბების გამოსარიც NMC-ის პროექტზე ექსპერტიზის ჩატარებას ითხოვს. Სასამართლო პროცესი დღესაც ხმაურიანი აღმოჩნდა. ლაშა ფურცხვანიძე დარბაზიდან გააძევეს. ვაკის პარკის საქმეზე დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე მოწმეთა დაკითხვის დროს ვითარება რამდენჯერმე დაიძაბა. Ერთ-ერთი მოწმის ეკოსერვისის წარმომადგენლის დავით სამხარაძის დაკითხვისას სიტყვიერი დაპირისპირება პროკურორ არჩილ ტყეშელაშვილსა და დაცვის მხარეს შორის მოხდა. Შედეგად მოსამართლე ლაშა კლდიაშვილმა განსასჯელი ლაშა ფურცხვანიძეს ხდომათა დარბაზიდან გააძევა, თუმცა ადვოკატის შუამდგომლობის საფუძველზე მოგვიანებით დააბრუნა. Დაპირისპირება მოწმის დავით სამხარაძის იმ განცხადებამ გამოიწვია, რომლის მიხედვითაც ვაკის პარკის ტერიტორიაზე შედგენილ იმ ოქმზე, რომელიც პროკურორმა წარუდგინა, მისი ხელმოწერა არ იყო. აღმოჩნდა, რომ ოქმს ხელს სხვა დავით სამხარაძე აწერს, რომელიც თელასის თანამშრომელია და არა დღეს სასამართლოში წარდგენილი პირი. ეკოსერვისის წარმომადგენლისგან დაცვის მხარეს აინტერესებდა შადრევნების მოვლა პატრონობის დროს პრაქტიკაში, თუ ხდებათ ისეთი შადრევნები, სადაც ელექტროძრავი ცხაურები, ტურბინები შიგნით ავსშია დამონტაჟებული. Შადრევნების მოვლენატრონის დროს, რომ სხვა შადრევნების ტურბინა არ იყო დაფარული აიმისხა. ან ტურბინა ხო იყო დაფარული სხვა. Ორი სხვაურით არის დაფარული, ეს ერთგვარი დაცვა არის ტურბინისთვის. Practicidan გამოდინო რამე ზედმეტი დიდი მასის რაღაცა არ შევიდეს ძრავში და არ დაგაზი. Დღეს სასამართლოში მნიშვნელოვანი მოწმე იყო შადრევნის სარეაბილიტაციო პროექტის ავტორი კომპანია NMC-ის დირექტორი გიორგი მაჭავარიანი. მოწმემ განაცხადა, რომ მათი პროექტის მიხედვით ტუმბოები გათვალისწინებული იყო შადრევნის გარეთ. პროკურორმა მოწმეს წარუდგინა პროექტში ცვლილებები, რომლის მიხედვითაც ტუმბოები შადრევნის ავზის შიგნითაა გათვალისწინებული, რაზეც მოწმემ განაცხადა, რომ ეს ცვლილებები მათი გვერდის ავლით მომზადდა. Ჩვენი აკეთებინა სამომდე ჩვენამდე მეჭედა სამ კონკრეტული ეხლა ზუსტად ექსპერტი არ ვარ და ვერ გიტყვი რა ფორმებში ის რა დაგაჭეთ რა ფორმად რა ფეშო ილიასი ვინმე ამ დღესვე წამდი ნახაზებზე რასაც ვიყურეთ არც ჩვენი კომპანიის და არც კომპანიის არც ერთი თანამშრომლის ხელმოწერა არ არის შადრევანში მაგალითად კონკრეტულ კითხვას რაღაცა მცირე კასკადი იქნებოდა ეს თუ რვალი შადრევანი. ძრავები იყო შადრევანში შიგ დაფარსებული თუ არა, ყოველ თვითონაზე. ჩვენ თავდაპირველ პროექტში. შადრევანში ჩვენ შიგნით? კი. გარეთ იყო ჩვენ თვითონაზე. მცირე კასკაში ძრავები იყო და მიდი. მცირე კასკაში ვერ გიტყვით. როგორ იყო მცირე კასკაში? არც. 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 ლაშა ფურცხვანიძის ადვოკატის განცხადებით, დამატებით ცვლილებებთან დაკავშირებით ყალბი დოკუმენტების წარდგენაში ლაშა ფურცხვანიძეს ედავებიან. თუმცა მისი თქმით, დოკუმენტების სიყალბეს მხოლოდ მოწმეების ჩვენებები ვერ დაადასტურებს. Როგორც არჩილ ჩოფიკაშვილი განმარტავს, პროკურატურას საქმეში არ უდევს დოკუმენტის დედანი, რაზეც სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში ექსპერტიზას ჩაატარებდნენ. Კიდევ ერთი ადვოკატი აქცენტს პროექტის ავტორი კომპანიის დირექტორის გიორგი მაჭავარიანის მიერ ყალბი დასკვნის გამოყენებაზე საუბრობს. Როგორც ომარ ფურცელაძე აღნიშნავს, ყალბი დასკვნის მერიაში წარდგენის გამო პასუხი არაგებინეს პროკურატურის მთავარ მოწმეს იმ დროს, როცა ამავე ქმედებაში ედავებიან ფურცხვანიძეს და ყალბი დასკვნის წარდგენაში აქვს ბრალი წაყენებული. ბრალდების მხარის პოზიციით დღეს დაკითხული მოწმის პროექტის ავტორი კომპანიის დირექტორის ჩვენებით კიდევ ერთხელ დადასტურდა ბრალდების საფუძვლიანობა.
Tom Gheorghe Maciavariani, Elimsis director de zogadet, Piru Zalian, s-a interesat de Taltana de zogadet compania, dacă și rebuli maciorski expertizi, ca albe buptașcuna, snarulitați, titkosta, da, itzera, usaftoi, o proiectis, electrogamatul, sistemul de agmuctaro, eis, proiectis, expertiza, i-o ca albe buli, agmuctaro, soret, Gheorghe Maciavariani, ați arat ghina, meria și sa cu tarihelit, eis, alian, nu știu, oameni care mă eba, imitoro, lașa cu scoanice, stau și scrim, soret, albe documentis artgenistuis, acpralit artgenilis. Isrom, aranairi, anomalia arari, șatreuni sausi, electrotumbos da montajeba, da se electrosadenebis da montajeba, da bune brivia, am escola periara, periara ordinaluri, acar opila, tavari pasuhes gebeli, vința ce izleba, fost proiectis autori, pactiaro, masaranairi pasuhes gebeli, are ce izleba, da se izleba, Anișul meu mătușa mea, sunt lucrate gorile de garaj, cădaro. Este proiecti, cele bebi, matmier, dăm zăde buli. Ar copila, și să bem sate, chiar mătușa rebiz da, business, cam o câine băt, moștac albat, rogor smog exene băt. Vreau de bizcare, Green Service Policies Director, se dau eba. Proiecti cele bebi, zgâr albe baze, cam o câine baze, albe proiecti cele bebi, cam o câine baze. Vreau de ba, moi sau scolo de documente bise, albe documente bise, cam o câine baze. Este gulis cum eba, proiecti cele bebi, răcei eba, an documente Damzade, bizdas, fanații le-au șirat, vorbim despre sine, gamu capiliari, sakme, sakme, zgzande, bagamu zie. Vagis parkis sakme, zese, se martlo procesi, hut april, sclau, bral, da bisim haris, moc metadak, etuit, ganah, deba.